მოგესალმებით კიდევ ერთხელ მეგობრებო, მორიგი ეპიზოდის დროს დადგა. დღეს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სტუმარი მყავს. გვექნება ძალიან საინტერესო თემებზე საუბარი. ქალბატონი ნანა დიხემანჯია, ხო სწორად ვამბობ, რომელიც გახლავთ საქართველოს უნივერსიტეტის რექტორის მრჩეველი ტექნოლოგიურ საკითხებში. ტექნოლოგიურ საკითხებში კიდე ისეთი ამბები ხდება. განსაკუთრებით, რა ვიცი, ალბათ ბოლო 10 წლეულები, რომ უამრავი თემა დაგროვდა, განსაკუთრებით ხელოვნური ინტელექტზე მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ აუდიტორიასაც, რომლებიც ძირითადად ალბათ ახალგაზრდები არიან, მათაც ძალიან ბევრი კითხვა ექნებათ და ზოგადად ძალიან საინტერესო ადამიანები ჩანხართ, იმიტომ რომ ჩვენ 1 საათია ვსაუბრობთ, სანამ დავიწყებდით ეპიზოდს და დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო საუბარი გვექნება. როგორც ყოველთვის, შეგიძლიათ დააკომენტაროთ, დაალაიქეთ რა თქმა უნდა და გააზიარეთ ჩვენი პოსტები თუ მოგწონს ჩვენი კონტენტი. როგორ ბრძანდებით ქალბატონო ნანა? მოგესალმებით. კარგად, მადლობა მოწვევისთვის. ხო, მოდი ჯერ სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ ხელოვნური ინტელექტი იქნება თუ სხვა რაღაცა ტექნოლოგიური განვითარებები, თქვენ ცხოვრობთ ახლა ამჯერად ამერიკაში, ხო ესეა? აქ ხართ დაახლოებით 1 თვე არად ჩამოხვედით და 1 კვირაში მიდიხართ, ხო ესეა? როგორი შეგრძნებები გქონდათ რომ ჩამოხვედით? აი როგორი იყო ამჯერად ეს ჩამოსვლა? ბოლო ჩამოსვლა როდის იყო? ოქტომბერში. ნუ ხშირად გიწევთ აქეთ, ხო მაინც ჩამოსვლა. აი რა არის ის, თქვათ რა ვიცი, სამი რამე, რაც არის ძალიან განსხვავებული საქართველოს და ამერიკას შორის? ზოგადად ახლა ყველგან რთული პოლიტიკური მდგომარეობა, რომ ჩამოვედი ერთი რაც ძალიან მენიშნა, რომ ოქტომბერში რუსთაველზე რო გავედი, როგორც ისეთი შეგრძნება იყო, როგორც აი თითქოს გუშინ ვიყავი და აი დღესაც იგივე ხალხი, იგივე მდგომარეობა დამხვდა. მაგრამ აი რაც არის ძალიან კონტრასტული, ხო? ეს არის სკოლები, განათლება, ეს არის უნივერსიტეტებთან დაკავშირებული თემები და ეს საშინელი განათლების დეფორმა, რაც აქ ხდება. მესამე ის როგორ სწრაფად მიდის თან მე ვცხოვრობ პირდაპირ ტექნოლოგიურ გულში, სილიკონის ველზე ვცხოვრობ და რამდენად სწრაფად ვითარდება იქ ტექნოლოგიები და აქ როგორ გავიყინეთ. აქაც რაღაცა განვითარება იყო 2023 წლამდე და მე მთელი ამ საშინელი კანონების გამო ყველა ვინც რაღაცას ვაკეთებდით უმეტესობა ამ ყველაფერზე ან გადავერთეთ ან გაგვაჩერეს ან რაღაც სირთულეები აღმოჩნდა თვითონ სახელმწიფო სტრატეგია გაუქმდა ფაქტობრივად დასავლეთს ეჩხუბება და ეს ტექნოლოგიური განვითარებით გავიყინეთ. და მე მახსოვს მუდმივად რომ ყველაფერი ჩვენთან გვიან შემოდის, რაღაცა კლაბინგია, ესეც გვიან შემოდის, რაღაცა არა აქვს მნიშვნელობა რომელიც სფეროც არ უნდა იყოს. თუნდაც სპორტში რაღაცა გარკვეული ტექნოლოგიური წინსვლები ჩვენთან გვიან შემოდის და ეხლა რამხელა დაშორება გვაქვს, ეს გეფი რამხელა ჩვენსა და იმ განვითარებას შორის, რაც ეხლა იქ არის, ჩვენთან როდის შემოვა თქვა. ხო, აი რაღაცნაირად უფრო ჰორიზონტალური გახდა ეს ტექნოლოგიები და თითქოს მარტივად მიგიწვდება ხელი, მაგრამ იმავე დროს ეს მალე რო შემოვიდეს, შენ შესაბამისი ინფრასტრუქტურა, ეს ადამიანური რესურსები იქნება თუ ზოგადად საზოგადოებაში ტექნოლოგიური განათლების თუ სამეცნიერო განათლების დონე იქნება თუ ფიზიკური ინფრასტრუქტურა შესაბამისი უნდა გქონდეს. ალბათ გაჩნია სფეროს, სამხედრო სფეროში ალბათ რა ვიცი 20 წლით ჩამოვრჩებით. სკოლების ტექნოლოგიური განვითარების მიმართულებით ალბათ 10-15 წლით, ჯანდაცვის მიმართულებით შეიძლება 5 წელიწადში დაწევა. აი სხვადასხვა სფეროებში სხვადასხვანაირად ჩამოვრჩებით. განათლების სისტემაში რა არის ის, რაც ყველაზე მეტად თქვათ მოგწონთ ამერიკის განათლების სისტემაში? ძალიან რთულია ეს თქმა, იმიტომ რომ ამერიკის განათლების სისტემა, მე რო ეხლა ერთი სკოლა დავასახლო, სხვა ტიპის სკოლას დამისახელებს, იმიტომ რომ ძალიან დამოუკიდებელი, არ არის უფრო უნიფიცირებული, როგორც მაგალითად არ აქვს სახელმწიფოს რაღაცა ერთიანი მიდგომები, შტატებს თავთავისი გადაწყვეტილებების მიღება შეუძლიათ, მაგრამ ამიტომ შემიძლია კალიფორნიის სკოლებზე ვილაპარაკო და განსაკუთრებით ეხლა ჩემი შვილი სადაც სწავლობს, უმცროსი, მე-11 კლასშია. მე-7 კლასიდან აქვს არჩევითი საგნები და პროგრამირებას მე-7 კლასიდან სწავლობს და უკვე რამდენიმე ენაში აქვს პროგრამირების ენაში გამოცდილება, ინჟინერიას სწავლობს ძალიან აქტიურად, ძალიან ბევრი კლუბია სკოლაში, არა მარტო ინტელექტუალური განვითარებისთვის, ან პროგრამირების იქნება თუ ან მაგალითად საზოგადოებასთან მუშაობის, ხო, იქ რაღაცა მოხალისეების ან დახმარების ან რაღაც დებატების კლუბი, არამედ ასევე სპორტული კლუბია ძალიან ბევრი, უზარმაზარი სივრცე აქვთ, ყველაფრის მოედანი აქვთ, ამერიკული ფეხბურთი იქნება თუ აუზი პოლოსთვის და ყველაფერი ეს, ამაში ყველაფერში გუნდები ყავს, ამას რა ქვია.
სკოლას, ანუ არჩევანი არის ბევრი და ეხა ვინც აქ მე ვიყავი ცოტა ხნით და 3-4 წლით ვიყავი ჩამოსული შუალედში, როცა ამერიკაში ვცხოვრობდი და ეს უმცროსი დადიოდა ქართულ სკოლაში, უფროსმაც ქართული სკოლა დაამთავრა იმ პერიოდში და მე ისევ წავედით უკან. და აქ ფაქტობრივად ყოველ მეორე დღეს მასწავლებელთან მიწევდა ურთიერთობა და იქ ისე არის სისტემა აწყობილი, აი ამ თითო კლასში თითოჯერ ვარ მისული, საერთოდ არ ვიცნობ მასწავლებლებს, იმიტომ რომ სისტემა კარგად მუშაობს, ჩემი შვილი ძალიან კარგად სწავლობს, კმაყოფილია და ისე კარგად არის აწყობილი, რომ ბავშვმა თავის საკუთარ, ანუ პირველ რიგში მოსწავლეს ელაპარაკებიან. ანუ არ ჭირდება მშობლის მშობელთან მიდის ამბავი, როცა უკვე ძალიან ის არის, ანუ მართლა მშობლის ჩართულობა არის საჭირო და ამის შედეგად დამოუკიდებელი იზრდება ბავშვი. ანუ იქ სკოლა დამთავრებული თუ კარგი სკოლები და კარგი სკოლები 70% მაინც არის, ცუდი სკოლებიც არსებობს, მაგრამ კარგი სკოლის როცა ამთავრებს ეს 12 კლასს ახალგაზრდა უკვე ბავშვი არ არის, ხო, 17-18 წლის არის ძალიან დამოუკიდებელი, შეუძლია საკუთარ ცხოვრებაზე პასუხისმგებლობის აღება და ბევრი რამის დაგეგმვა შეუძლია თვითონ. და ეს ძალიან განსხვავდება აქ, ეხლა აქაც კერძო სკოლები არის და რა თქმა უნდა ოჯახები, რომელიც ასე ზრდიან შვილებს, მაგრამ აქ ეს ძალიან მცირე წილია და იქ ძალიან დიდი წილია ამის. აქ უფრო სხვა პრობლემაა, მე რაც შემიჩნევია, გინდა ეს თქვათ, მცირეწლოვანი ბავშვი, გინდა ბაღი ავიღოთ, ბაგაბაღის ასე კიდე გინდა სკოლები. აქ უფრო სხვა პრობლემა არის ის, რომ ხანდახან მე მქონდა შემთხვევა, კერძო სკოლაზეა საუბარი, როცა ვეკითხებოდი, რომ ანუ თქვენი პედაგოგი, რასაც ეხლა თქვათ აკეთებს მიდგომების კუთხით, ეს თქვენთან შეთანხმებული, ანუ ეს რაღაც ერთი მსოფლმხედველობის და ერთი ფილოსოფიის ნაწილია და ერთი მიდგომებია, თუ თქვათ შეუულია მასწავლებლებს რაღაცებში ინტერპრეტირება ამა თუ იმ მიდგომების რა და არა, ყველგან ერთი და იგივეა, მაგრამ მე დროთა განმავლობაში გამოჩნდა, რომ მასწავლებლებს ჰქონდა თავისი მიდგომა კიდე, რომელსაც უშუალოდ კლასში აკეთებდა, თავისი მსოფლმხედველობა ჰქონდა, რომელსაც ძალიან ახლოვდა ბავშვებს და რაღაცა ძალიან განკითხვის რეჟიმში იყო, ასე ვთქვათ. და ამის გამო რაღაც პრობლემები შეიქმნა. ამიტომ ეს რაღაცა თვითნებობები და რაღაცები არსებობს. აი, თუნდაც ბაღში ეხლა ეს სულ პრობლემა იქნება, როცა პირველად ჩემთან მოვიდა, მაშინ სახელმწიფო ბაღში მივიყვანე, დაახლოებით 2 კვირა გამოვიდა, მე ისევ გამოვიყვანე. ზოგი სახელმწიფო ბაღი ნორმალურია, მე არ ვამბობ, რომ ყველა ეგრეა, მაგრამ ის პრობლემატური იყო. მოდის ჩემთან ჩემი უფროსი, ეხლა უკვე 16 წლის არის სესილი. მაშინ იყო 5 წლის. და მოდის და მეთქი, მოგეწონა მეთქი და რა ვიციო, რაღაცნაირი ყველა ჩუმად იყო და რატომ მეთქი, მაგრამ სუჩუობანას თამაშობდითო რა, ეგეთი თამაშია სუჩუობანა. ანუ რა იგულისხმება, სუჩუმად ვინ იქნება? ზოგი ამას ეძახის სიჩუმის ხელმწიფეს თქვათ, მაგრამ ის მასწავლებელი სანამ ჟურნალ თბილისელებში რაღაცა ჭორებს კითხულობდა, ბავშვებს ემონებოდა, აბა ყველაზე დიდხანს ჩუმად ვინ იქნება. ეგ პრობლემები არის. კარგით, ეს რაც შეეხება განათლების სისტემას. ეხლა მე ჩემი თქვათ, თლად ბავშვობიდან არა, იმიტომ რომ მე 91 წლიანი ვარ, მაგრამ თინეიჯერობიდან მოყოლებული მუდმივად მესმოდა ჯერ აფრაზები, უნდა იცოდე კომპიუტერი და ინგლისური და კომპიუტერი და ინგლისური, ან ინფორმატიკის გაკვეთილი რო შემოვიდა და მე მის დღემში იყო ეს გამოთქმა, რომ მომავლის პროფესია, აი მომავლის პროფესია, რა კარგი პროფესია რჩა ეს მომავლის პროფესია. დღეს რა არის? რა რომელ სფეროს შეიძლება უწოდოთ მომავლის პროფესია? აი 3 წლის წინ მეტნაკლებად მაინც ცოტა ვხედავდით ამ პროფესიებს და აი ხელოვნური ინტელექტის ესე მასიურმა შემოსვლამ და ძალიან სწრაფმა განვითარებით ჩვენ თვალწინ ვითარდება ეს პლატფორმები და უფრო მეტ ფუნქციას იძენს. აი ეს ძალიან შეანჯღრია ეს ზოგადად მომავლის ბაზარი შეანჯღრია. და რთულია იმაზე საუბარი, რომ რა არის მომავლის პროფესია, რაც ვიცით, შემდეგი 10 წლის განმავლობაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რაც ყველაზე მეტად ფინანსდება, რაც ყველაზე სწრაფად ვითარდება. ეს არის ბიოტექნოლოგიები, სამედიცინო ტექნოლოგიები. ეს არის საინჟინრო სფერო, იმიტომ რომ უფრო და უფრო მეტი წარმადობის ჩიპები გვჭირდება, უფრო და უფრო მეტად მორგებული სხვადასხვა ამოცანებზე, უფრო ინფორმაციის უფრო კარგი დაგროვება და სწრაფი გადაცემა გვჭირდება და ეს ყველაფერი არის ინჟინერია. საინჟინრო განვითარება აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. რაღაცეები, რასაც ტექნოლოგიებზე ვლაპარაკობდით, უფრო აი მარტივად რაც ისწავლება და აი აქ ძალიან პოპულარული იყო, რომ აი 1 წელიწადში ისწავლე და დასაქმები და დღემდე ამბობენ ხოლმე. აი ესეთი მარტივი რაღაცეები ფაქტობრივად ხელოვნურმა ინტელექტმა ძალიან ჩაანაცვლა. დიდი ამერიკის ბაზარს უკვე ეტყობა, რომ software developer-ები, ანუ პროგრამული უზრუნველყოფის შემქმნელები,
თუ ეს ეხება უფრო მარტივ ტექნოლოგიებს, თითქმის ვეღარ შედიან ბაზარზე და ინტერნეტს გაცილებით მეტი ცოდნა მოეთხოვებათ ახლა, რომ ინტერნეტ აიყვანონ ადამიანი, ან დამწყები ინჟინრად აიყვანონ, ან დეველოპერად, ვიდრე ეს მოეთხოვებოდა 5 წლის წინ. და ყველაფერი აი ახლა სადაც მიდის, უფრო და უფრო იქეთ მიდის, რომ ვინ იქნება ძლიერი ადამიანი, ვისაც აქვს ძალიან კარგი სამეცნიერო ცოდნა და ვისაც აქვს კარგი ფართო ხედვა და კრიტიკული აზროვნება, ისე რომ კარგად გამოიყენოს სხვადასხვა ხელოვნური ინტელექტის პლატფორმები, ესმოდეს ინჟინერია და ეს ყველაფერი ერთმანეთს მარტივად დაუკავშიროს. აი ესეთი ადამიანებისთვის არის, შეიძლება ინჟინერია არა, მაგრამ სხვა სფეროშიც ხო, თქვა სამედიცინო სფეროშიც და ესმოდეს როგორ უნდა გამოიყენოს აი ეს პლატფორმები ერთმანეთთან დაუკავშიროს და სწორი გადაწყვეტილებები გამოიტანოს, იმიტომ რომ ხელოვნური ინტელექტი ღმერთი არ არის, როგორც გონიათ ხოლმე, ის 100%-იან პასუხებს არ იძლევა, განსაკუთრებით ნიშურ სფეროებში არ იძლევა 100%-იან პასუხებს და ადამიანს ყოველთვის სჭირდება ისეთი კრიტიკული აზროვნება, რომელიც ხვდება, რომ აი ამ ალგორითმებში როგორ გაიგნოს სწორად გზა. ეგ ძალიან რთული გზამკვლევია, განსაკუთრებით ჩემი თაობის ადამიანებისთვის და იცით რა, ხო, აი ჰუმანიტარებს რა გეშველება, მე არ ვიცი, ისეთი დრო და ეპოქა მოდის, მაგრამ კი, ცალსახად გეთანხმებით, დღეს კრიტერიუმები ყოველ შემთხვევაში და ფასობს ეგეთი ტიპაჟები. აი თქვენ ახსენეთ, რომ რაღაცა თქვათ იგივე პროგრამული უზრუნველყოფის ადამიანებთან რა პრობლემები შეიძლება შეიქმნას. მე ესე დავსვავ კითხვას. აქ მოგვიწია მაგაზე რამოდენიმეჯერ საუბარი, მაგრამ სპეციფიურად ხშირად მიდის ხოლმე საუბრები, რომ თქვათ Netflix-ის გამო სულ სხვა დინამიკა შეიქმნა, Apple TV-ის გამო სულ სხვა დინამიკა შეიქმნა კინოინდუსტრიაში, ხო? Scorsese გამოსულა და უთქვავს, რომ აი ამ რაღაცა 4D-ში და 3D-ში, ანუ რომ საავტორო ფილმები განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ეხლა რაღა დარჩა რა, ძალიან ფასობს ეგეთი. და ხშირად ეხა უკვე ტრეილერებს აკეთებენ და თელ რა ვიცი, განსაკუთრებით სპეციფექტები სადაც არის, თავიდან ბოლომდე ხელოვნური ინტელექტი ბევრგან გამოიყენება. არსებობს საშიშროება, რომ შეიძლება მალე დარჩნენ ძალიან ბევრი ადამიანი უსამსახუროდ ფაქტურად ხელოვნური ინტელექტის გამო. არის ეს საშიშროება რეალური, რომელ სფეროებს შეიძლება კიდე გარდა პროგრამული უზრუნველყოფისა შეეხოს ეს? კი, რა თქმა უნდა, რეალური არის. აი, სადაც შეიძლება, სადაც ადამიანის მთავარი ფუნქცია არის, რომ მარტივი ინფორმაცია დაამუშავოს და სადაც ცხადად შეგიძლია რომ ეს დამუშავების პროცესები რაღაცნაირ ეტაპებად დააყო და მიხვდე რა ტიპის მონაცემებია დამსამუშავებელი, ყველგან ძირითადი ტვირთი გადავა ხელოვნურ ინტელექტზე. აი ეს რაღაცები ზუსტად ისე როგორც აი ბანკებს გაცილებით ნაკლები სჭირდებათ, ხო? განსაკუთრებით სადაც უფრო ტექნოლოგიურად განვითარებულია საზოგადოება, უფრო და უფრო ნაკლები ოპერატორი სჭირდება, იმიტომ რომ უკვე ყველაფერს ონლაინ ვაკეთებთ ჩვენ თვითონ და განსაკუთრებით ახალი თაობა უფრო და უფრო გააკეთებს. აი ასე უნდა ვუყუროთ ამასაც. ხა მსახიობებზე ჰოლივუდში ძალიან დიდი ის იყო, ხო, პროტესტები იყო ძალიან დიდი, განსაკუთრებით სცენარისტებისთვის. ეხა Netflix-მა რა მოიტანა ცუდი. Netflix-მა ცუდი ის მოიტანა, რომ მაინც უკვე ალგორითმით საზღვრავენ ყველაზე პოპულარული რა გახდება და ყველაზე პოპულარული არ არის ხოლმე ყველაზე კარგი. როგორც წესი, ყველაზე კარგი პროდუქტი ხელოვნებაში არ იყო ყველაზე პოპულარული პროდუქტი და მე ვრცელდებოდა, ხო? კი, და მე აი რაღაცა ექსპერტულ აზრს პატივსცემდნენ და მე ვრცელდა. ეხლა ყველაფერი ეს მასობრივი რო ხდება და განსაკუთრებით ხელოვნური ინტელექტზე. იქ არის იმის საშიშროება, რომ ბლენდ გახდება. ყველაფერი, ანუ არ ვიცი ქართულად სწორად როგორ ვთქვა, უგემური, ხო, გაცვეთილი იქნება, უგემური იქნება. არ და რაში მდგომარეობს, აი, ხელოვნება და მეცნიერება და ლიტერატურა, ანუ ზოგადად და ყველაფერი ასაც ვქმნით, ხო? მისი ღირებულება რაშია? იმაშია, რომ რაღაცა ახალი კავშირი იპოვო არსებულ ობიექტებს შორის, ან რაღაცა ახალი ობიექტი გამოისახო. აი, მეცნიერებაში მაგალითად სამეცნიერო ფანტასტიკა არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ შეუძლებელია რაღაც გააკეთო, რაც კაცობრიობას არ წარმოუსახავს. მაგრამ თუ კაცობრიობამ რაღაცა წარმოისახა, იმის გაკეთების შესაძლებლობა ყოველთვის არსებობს რაღაცა სხვა ფორმით. ხო, ისტორია მგონია. ვფრინავი ხალიჩა და რა ვიცი, ხა დავფრინათ რა მნიშვნელობა აქვს და ვთქვათ ჯინი და იგივე შეიძლება ხელოვნური ინტელექტი რაღაცეებში შევადაროთ, ხო? ანუ ის მაგრამ რაც არ წარმოუსახავს, იმას ჩვენ ხელს ვერ ვკიდებთ, ხო? და ეს რაღაცნაირად ეს მთელი ეს ლიტერატურა, ხელოვნება, მეცნიერება ეს ხომ მთელი კაცობრიობის ის არის
როგორც თქვა, მონაპოვარი, მთელ კაცობრიობას ეკუთვნის. კი ბატონო. და როდესაც ეს შენ ამას ძალიან გაცვეთილს აწარმოებ და მას პროდუქციას აწარმოებ, ეს ნიშნავს, რომ კაცობრიობა წინ ვერ მიდის. არ ვიცი თუ დაკვირვები ხართ, გაჩნდა უკვე რაღაცა short drama სხვადასხვა ტიპის. სხვათა შორის მე მთავაზობენ მანდ მონაწილეობის მიღებას. თან ინგლისურად უნდა ვითამაშო. ჯერ ვერ ვიტყვი ვინ, ვერ ვიტყვი დეტალებს, მაგრამ ძალიან მოდებულია ერთწუთიანი ფაქტურად სერიები და მე და მემართა ძალიან არ გადაუხვევ, ხა მე და მემართა თავის დროზე რითი გავიცენე ეგ დრამები. მოკლედ ორი რაღაცა შემხდა, ერთი რაღაცა კონკიას სპონჯი იყო, რომ აი, გოგონა რომელიც მოხდება კომპანიაში და ყველა ამცირებს და ბოლოს აღმოჩნდება, რომ მისია ეს კომპანია ეგრე ერგო ბაბუისგან თუ რაღაცა და მეორე იყო ვიღაცა ჩინელი შეფ-მასტერი იყო, რომელიც რაღაცა სიგიჟე თევს აკეთებს და აი აბსოლუტური კონკიას სცენარია ფაქტობრივად. რა სულ არის კონკიას სცენარი. რაღაცებია ეს რა გადმოტანილი, აი როგორც ხალიჩა გადააკეთეს და ის გახდა ისე აიქაც რა ზღაპრების მოტივებზე გაკეთებული, იმიტომ რომ და ისეთი ის ქონა გადავიდე $3 გადავიხადე რა სიძახით იმაში და მე მივხვდი რომ მეთქი არა ძმო ეს მეთქი ცოტა საშიშია იმიტომ რომ თუ შეყევი მე მიდიხარ და ეს არის იაფი დოპამინი იაფია ხო და როცა ამ იაფ დოპამინზე ჯდები ტვინი აღარ მუშაობს რა არ მუშაობს ეგრეა ეს ალგორითმების და ეს scroll-ված ეგ არის მე შემთავს ვატყობ ხოლმე ხანდახან რომ უბრალოდ შინაარსობ სხვას ვედავები ამას და მეც კი ხანდახან მემართება რომ შინაარსობრივ რაღაცას ვეღარ უყურებს ხალხი. იმდენად აჩქარებულია ყველაფერი, რომ და იმდენად ყველა ასე ვთქვათ, ძალიან ისეთი ტოქსიკური წრე შეიკრა რა კუთხით, რომ აი Young Turks რო არის არხი რა, თქვათ, იქ იმ ჯენკზე საუბრობდნენ, რომ ანუ ისინი თავისთავად უყურებენ ანუ რომელი უფრო პოპულარული, ანუ ხალხის განწყობები, სწორია ეგრე არ არის სწორი, თან ის პოპულისტობა საწვება რა და ეგრევე აჯდებიან იმ ნარატივს, რომელიც რაც უნდა რომ ხალხმა გაიგოს. ვისი მოსმენაც მათ უნდათ, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში უზარმაზარი კონკურენცია, ვაი და არ დავკარგოთ. ამ დროს უკვე სიმართლე არავის აღარ აინტერესებს რა. და არც ხარისხი. სეგმენტური მუშაობა მიდის, არც ხარისხი და ასე შემდეგ. ეხა ერთი ამბავი გამახსენდა და ეგრევე ასოციაცია წამოიღო თქვენი აი მსჯელობის მერე Netflix-ის, რომ Steve Jobs-ი ასე ვთქვათ, ამბობენ, რომ აი ძალიან ისეთი დიქტატორული თვისებები ჰქონდა და ხშირად ამბობდა, რომ არაფრის აზზე ხალხი არ არის, რა უნდა გამოვიდეს. ეს მე ვიცი. რაც მე ვიცი და რასაც ხედავ და რაც მაქვს ხედვა, აი ეს ენდომებათ, მაგრამ მათ თუ მიეცი უფლება რომ გადაწყვიტონ რა უნდა იყოს და როგორი უნდა იყოს რა, მე არ ვაკეთებ ეგრე საქმეს. მე ვაკეთებ ისე, რომ Steve Jobs-ი პრინციპში ამით გამორჩეული იყო, რომ ძალიან დიდი ინოვატორი იყო, ხო ეს თითის ამბავიც და პირველი პრეზენტაცია iPhone 4-ის ხო საერთოდ სიგიჟე იყო და ამიტომ თუ სხვა კომპანიები smartphone-ების მიმართავდნენ ტაქტიკას, რომ მოდი ნახოთ რა იყიდება ყველაზე მეტად, რაც კარნახობს ხალხი და ასე შემდეგ, Steve Jobs-ი მაკუთხით უფრო რადიკალური იყო და როგორ ფიქრობთ, ანუ სწორი იყო Steve Jobs-ი ამ თავის მიდგომებით? ინოვაციებში სწორი იყო. აი, გულისხმობ მისი ასეთი კატეგორიული მიდგომა, რომ მხოლოდ და მე არ მაინტერესებს სტატისტიკა და ყველა ძლიერ ხელოვანს ხო მე მგონი ესე ქონდა. ყველა ძლიერ რეჟისორს სავარაუდოდ ეხა არ ამგონია, რომ პაზოლინი იმაზე ფიქრობდა, რომ რას გაიგებს ხალხი. იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ახლა გახსოვთ სავარაუდოდ ფსიქო როგორ შემოვიდა და რამხელა ის ქონდა გავლენა ყველაზე, მაგრამ როგორი მეუღებლობა ქონდა საზოგადოებაში და ამ დროს უკვე რა ვიცი 30 წელი იყო ხო 20-30 წელი იყო იმ ფილმებიდან გასული და მაინც ანუ სინამდვილეში ეს წინ წასვლა ზუსტად ეს იწევს ანუ კონფლიქტი არსებულთან და შენ თუ ეს ხელოვნურ ინტელექტს მუდმივად გამოიყენებ ამას ეგრგვარი ინტელექტუალურ კომფორტად გამოიყენებ ამ შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ აზროვნება დაგვეკარგება იმიტომ რომ აზროვნებაც არის ზუსტად როგორც კუნთს სჭირდება მუშაობა ისე სჭირდება აზროვნებასაც მუშაობა ყურადღების გამომუშავებას სჭირდება მუშაობა და შენ რომ ამ იაფ დოპამინზე ხარ სულ შემჯდარი და ეს ყურადღების ინტერვალი ძალიან გიმცირდება და უკვე დადგენილია რომ ბოლო 20 წლის განმავლობაში დაახლოებით მე-13-ით შეგვიმცირდა ეს ყურადღების ინტერვალი ესეც ძალიან ისეთი კარგი შეფასებაა თორე ბავშვებში კიდევ უფრო დაკლებულია, ანუ ახალთაობაში კიდევ უფრო დაკლებულია. ეს საშუალებას არ გაძლევს, რომ ჩაუღრმავდეს საკითხს. აინშტაინი ამბობდა, რომ მე სხვებზე ჭკვიანი კი არა ვარ, რომ მე უფრო დიდხანს ვრჩერდები ამოცანასთან. და აი მართლა კომპლექსური ამოცანა რო გადაწყვიტა და მართლა სერიოზული რაღაც რო შექმნა, დიდხანს უნდა დარჩე. ამ ამოცანასთან სიღრმეში უნდა ჩახვიდე და აი ამ უნარს ნელ-ნელა ვკარგავთ და ამიტომ არის საჭირო ისეთი განათლების სისტემა ამაზე უნდა გადავიდეს. რომ თან როგორ კარგად გამოვიყენოთ ეს ხელოვნური ინტელექტი, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, მთელი მეცნიერების, პროგრამისტების, ინჟინრების ჯარი ყავს. თან უფრო და უფრო იზრდება, უფრო და უფრო იხვეწება და იზრდება, რა ვიცი, ყოველ თვე უფრო და უფრო კარგი ფუნქციები აქვს ამ
ამ იმას ხო ამ ჯარებს თან რამდენიმე სხვადასხვა გაქვს და კიდევ არა გვაქვს გამომუშავებული რამდენად კარგად შეგვიძლია ამის გამოყენება და ეს ინტელექტუალური კომფორტისთვის კი არ უნდა გამოვიყენოთ პირიქით წარმოვიდგინოთ რომ მთელი კომპანიაა ჩემ ხელში და მე ხარ რასაც მინდა იმას გავაკეთებინებ და გვყავს უკვე საქართველოში ტიპები რომელმაც საერთოდ პროგრამირება არ იცოდა მაგრამ ისეთი აპლიკაციები შექმნა რომელიც საკმაოდ ძვირად იყიდება ზუსტად ამ ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით, იმიტომ რომ იმას რაც მთავარია, ჰქონდა კარგი ესე კრიტიკული ლოგიკური აზროვნება იმ ადამიანს და სწორად მიხვდა როგორ უნდა გამოეყენებინა. არა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რეალურად მართლა ეხა რა ჯორდანო ბრუნოსაც შეეძლო მასე ეთქვა რომ იცი კაცო ხალხი სხვანაირად ფიქრობს, არა ხალხო ბრტყელია, მაგრამ ალბათ იქ ცოტა ის იყო ჯორდანო ბრუნოზე ცოტა გავრცელებული მითი არა სწორად, მაგრამ რაც არის იგივეა რა პრინციპი ეგ არის. ადამიანი როცა გჯერა იცი რომ აი დედამიწა მრგვალი ძალიან რთულია, რომ ამაზე უარი თქვა, ანუ რეალურად ისეთი ხელოვანები იქნებიან თუ მეცნიერები ისინი ჩემი აზრით აქვთ ეს ხედვა, რის შედეგად რა გამოიმუშავოს ეს კიდე ცალკე ამბავია, მაგრამ ფაქტია რომ მათ აქვთ დანახვის საშუალება, რასაც ვერ ხედავთ რიგითი ადამიანები. ხო, იგივე ჟულ ვერნის წყალქვეშა ნავი თავის დროზე ფანტასტიკა იყო, მაგრამ დღეს უკვე არის. მე საერთოდაც ვფიქრობ, რომ ყველაფერი რაც აგვიკითხავს ჩვენ ჩემი საყვარელი ჟანრია სამეცნიერო ფანტასტიკა და გიჟდები რა, ანუ წიგნები იქნება თუ ფილმები იქნება და ინტერსტელარსაც რო უყურებ, სულ მაგას ვფიქრობ, როდის დადებენ იმ ბაბლს კოსმოსში, რომ იქნებ როდესმე წავიდეთ. ბრაიან კოქს უსმენდი იმ დღეს ჯო როგანთან და იმას ამბობდა, რომ ფაქტიურად უკვე ვიცით, რომ დროში მოგზაურობა შესაძლებელია თეორიულად მომავალში. რა კუთხით, რომ თუ როდესმე ადამიანმა გამოიგონა სინათლის სიჩქარით მიმავალი, თქვათ, რაღაცა ტრანსპორტი და თუ ის მივა შავ ხვრელთან ახლოს, ჰორიზონტთან, ოღონდ და უკან დაბრუნდება, აქ უკვე შეიძლება გასული იყოს 5000 წელი. ასე რომ იდეაში და თეორიულად ეს შესაძლებელია. ჩემ ხარს ვეკითხო ეს ტელეპორტაციაც იქნება შესაძლებელი. მეც მგონია რომ ყველაფერი დროის ამბავია. ამიტომ ხომ ეს სხვადასხვა მიმართულებით კვანტური ფიზიკის აუ თქვენ ნახეთ აუცილებლად devs ეგეთი TV show არის სასწაული არის თქვენს გიჩვენებთ უნდა ნახე. რა devs არის აი მაღაზია ზუსტად ექსპერტია და მე ძალიან დავინტრიგდი ძალიან მაგარი არის და ეხა საილოს ველოდები. კარგით, თქვენთან თუ გქონიათ ეს განცდა, რომ აი ხელოვნური ინტელექტის შექმნილი რამე ან გაკეთებული რამე გაქვთ თუ არა წითელი ხაზი თქვათ, რომ აი პირობითად ხელოვნური ინტელექტის სადამდე შეიძლება მოუშვათ რა, თქვათ არსებობს თუ არა ეგეთი წითელი ხაზი, იმიტომ რომ თქვათ ზედმეტად ახლო მოშვების შემთხვევაში არის თუ არა რაღაცა საშიშროებები. ცოტა ეგეთ სამეცნიერო ფანტასტიკის იმით მივიდივარ, მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც ფიქრობენ, რომ როდესმე შეიძლება ადამიანმა კონტროლი დაკარგოს ხელოვნურ ინტელექტზე და ხელოვნურმა ინტელექტმა მერე მომავალში შეიძლება იბატონოს ჩვენზე რა, ეგეთი თეორია არსებობს. თუ ეგრე უტრირებულად არა გაქვთ თუ არა რაღაცა შეზღუდვები, რომელიც თქვენი აზრით უნდა ქონდეს ხელოვნურ ინტელექტს და კიდე რაც მაინტერესებს, გქონიათ თუ არა განცდა იმისი, რომ რაღაცა გაუკეთებია AI-ს და თქვენ გითხოვთ, რომ აი ცოტა რომ შეგეშინდება კიდევაც რა, რომ თქოს უკვე გრძნობ, ეხლა რა გააკეთა და კიდე რევის გამკეთებელია თქვა ეს. ხო, რაც კონტროლს შეეხება ეს სუფთად ადამიანზეა დამოკიდებული. იმიტომ რომ კი, მაგალითად ადამიანებმა შეიძლება გადაწყვიტონ, რომ სამედიცინო დიაგნოზებს, იმიტომ რომ IAP იქნება, მარტო ხელოვნური ინტელექტი სვამდეს და ასე არ შეიძლება. ეს სუფთად და რა თქმა უნდა ეს კონტროლია, ხო? თუ ის გისვამს, თუ ის გირჩევს საზღვევას და ის გადაწყვეტავს და ეს იქნება, თუ ხელოვნური ინტელექტი გადაწყვეტს, რომ რამდენი უნდა აგინაზღაურდეს რაღაცა ოპერაციის, აი როგორც ახლა ადამიანები წყვეტენ თქვათ იმედიელში, რა თქმა უნდა მას შეიძლება ჰქონდეს მიკერძოებები, მას შეიძლება ჰქონდეს არასწორად დაგეგმილი გადაწყვეტილებების შეუზღუდაობა, ანუ ის სადაც აი ადამიანები როგორ ვითარდებით, როცა ჩვენ გამონაკლის შემთხვევებს ვითვალისწინებთ. და ეს გამონაკლის შემთხვევების გათვალისწინება თუ სპეციალურად არ არის პლატფორმაში ჩადებული, მას ბუნებრივად ეს არ ექნება. ანუ ყველაფერი არის იმაზე დამოკიდებული ჩვენ თვითონ რამდენ კონტროლს მივცემთ. ანუ საშიში იქ არის. საშიში იქნება თუ აი ვიღაცა როგორც ახლა გვყავს ხო სულელი მმართველები გვეყოლებიან და თუმცა არ ვიცი, შეიძლება უკეთესიც იყოს ამ შემთხვევაში, მაგრამ აი საშიში არის იქ, როცა შენ მთლიანად სრულად მიანდობ ხელოვნურ ინტელექტს. აი ცოტა შემეშინდა ეხლა მაგალითად აი ზუსტად აი ამ დღეებში, იმიტომ რომ კლოდმა გამოუშვა კლოდ მითოსი, ესეთი პლატფორმა ჯერ ყველასთვის არ არის ხელმისაწვდომი, მხოლოდ რაღაცა კონკრეტული კომპანიებისთვის არის, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ჰაკერი არის საოცარი ეს მითოსი და ისეთ ბაგებს პოულობს სისტემებში, რომელიც აი 25 წელი არავის არ უპოვია და სადღაც 25 წლის წინ არის სისტემაში ჩადებული და ეს ნიშნავს, რომ ეხლა ჩვენ გვეშინოდა პოსტკვანტური კრიპტოგრაფიის, ანუ პოსტკვანტური კიბერუსაფრთხოების, იმიტომ რომ
და ამისთვის უკვე 10 წელია მეცნიერები ემზადებიან და სხვადასხვა ალგორითმებს ამუშავებენ, როცა გვექნება კვანტური გამოთვლები, როგორ უნდა გარდაიქმნას კიბერუსაფრთხოება, მაგრამ ამას არ ველოდით და ეხლა ეს უცებ მოულოდნელად აღმოჩნდა. ეხლა ის რომ რამდენიმე კომპანიას აქვს უკვე და კეთილსინდისიერ კომპანიებს აქვს და ვთქვათ, ხო, შეიძლება რომ სწორი გზებით გამოიყენონ, ეს საერთოდ არ ნიშნავს იმას, რომ უცებ ვიღაცის ხელში არ აღმოჩნდება და ის უცებ ძალიან მარტივად, დიდი ჰაკერების ჯგუფით კი არა, რაღაცა პატარა ჯგუფით დიდ სისტემებს არ გატეხავს, ხო? იმიტომ რომ უკვე არსებობს ასეთი პლატფორმა და ეს პლატფორმა თუ ხელში ჩაუვარდება მას და იმან საკმაოდ შემეშინდა რომ უცებ ასე რომ გამოჩნდა ეს ამბავი. ეხლა სხვაგან პრინციპში რა ვიცი, ეხლა თუ ვიღაცებს სავარაუდოდ ვიღაცებს უფრო უადვილდებათ იარაღების დამზადება იქნება თუ ისეთი თქვათ ბიოლოგიური იარაღის დამზადება, რომელიც მანამდე უფრო რთული იყო, იმიტომ რომ ეს ბიოტექნოლოგიები ძალიან წინ წაწია და დაასწრაფა ხელოვნურმა ინტელექტმა, მაგრამ ყველგან აქ არის ადამიანის ფაქტორი. ან ბოლო-ბოლო ის მანქანაშია თავისით ჰაერში არ მუშაობს. ვინ იქნება საჭესთან აქ? ვინ იქნება საჭესთან და კიდე არის ერთი მიმართულება, რომელსაც ძალიან ბიოტექნოლოგიებში, რომელსაც ცოტა შფოთავ მიმართულებით, იმიტომ რომ მაგალითად სინჯარაში გამოზარდეს ნეირონები, რომელსაც 200,000 ნეირონი და ამას ასწავლეს დუმი არის ძველი თამაში, მე არ ვთამაშობ ხოლმე ვიდეო თამაშებს, მაგრამ რაღაც მარტივი თამაშია და ამ ნეირონებს ასწავლეს დუმის თამაში. და ამისი მეშინია რომ რობოტიკის, მე მგონი ზღვარი ცოტა აქ უნდა გავავლოთ, რომ ბიორობოტების ამბავში, იმიტომ რომ ხა ესეც სამეცნიერო ფანტასტიკაში გვინახია. იმპროვიზაციის უნარი არ გქონდეთ მათ? არა, იმპროვიზაციის უნარი ყოველთვის აქვს ხელოვნური ინტელექტს. ხელოვნური ინტელექტი კლასიკური პროგრამისგან ზუსტად განსხვავდება, რომ შენ არ იცი ის რას გააკეთებს, ხო, რა შედეგს მიიღებს. არა, ბიორობოტების შემთხვევაში ეგ ცოტა ამის მეშინია, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით, ეს ჯერ ცხოველებთან მიმართებითაც არ ვიცით, ხო, რომ სად უნდა გქონდეს, თქვათ, რომელი ცხოველი უნდა შეგვეცოდოს და თქვათ, ძაღლი ვიცით, რომ გვეცოდება და ვუვლით, მაგრამ კოღოც ხო არსება, ხო, წერი. და ეხლა ამ შემთხვევაში თუ შენ ცდილობ, რომ ბიორობოტი მიიღოს, სად გადის იმის ზღვარი, ადამიანთან მიახლოების ზღვარი, ეს არის ეს რაღაცების უფრო მეშინია, მაგრამ ეს ალბათ უკვე ეთიკური ნაწილია და ითქვა რა უნდა ჰუმანიტარების როლს ატვხე და ზუსტად ეს არის ჰუმანიტარების როლი. ჩვენში დევს რაღაცნაირად ფობია მომავლის, იმიტომ რომ ჩემი თაობა ყოველ შემთხვევაში თაობა რომელიც ტერმინატორზეა გაზრდილი, მას ყოველთვის ექნება თავში რომ შეიძლება მომავალში ეგეთი საშიშროება მოხდეს. ვით უმეტეს თუ არ ხარ კონკრეტულ სფეროში გათვითცნობიერებული, ყოველთვის მეტი რისკებია რომ ძალიან ზედაპირული დასკვნები გააკეთო და მის დღემში ამ რაღაცა ლეგენდებში და მითებში იყო ასე ვთქვათ რა. ასევე კიდე მინდა გამოვხმაო, რომ ძალიან საშიში ტენდენცია მგონია ხელოვნური ინტელექტის მიერ დასმული დიაგნოზები, იმიტომ რომ ყოველი кейსი ძალიან სპეციფიურია. მე არ ვიცი ხა რა სკილები აქვს ბოლომდე სამედიცინო მხრივ ხელოვნურ ინტელექტს, მაგრამ აქ გამოყენების ისიც არსებობს რაფია რისკები. მე შეიძლება ადამიანს ყოველთვის კონდეს ინტერპრეტაციის საშუალება და მედიცინაში ეს თვითნებობა მე ცოტა მაშინებს ხოლმე რა. თუმცა სიზუსტეს პირიქით შეიძლება გაზარდოს, იმიტომ რომ გაცილებით მეტი ცოდნა აქვს ვიდრე კონკრეტულ ექიმს და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ის რომ რაღაც გამონაკლისი შემთხვევები არასწორი ინტერპრეტაცია არ მოახდინოს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადამიანთან ერთად იყოს. ძალიან კარგ ექიმთან ერთად იყოს ეს ტექნოლოგია, თორე უკვე იყენებენ ამას ექიმებია ამერიკაში. მე უფრო პაციენტების სრულად დამოუკიდებლად არ უნდა მიუშვათ ცხადი ეგ. კონკრეტ ავტოპილოტი არ უნდა ყოფილიყოს. რა მე და ჩემი მეგობარი ვკამათობდით ერთხელ ერთი ანიმაცია მანახა და ხელოვნური ინტელექტი ავდა. ეს ანიმაცია ისე იყო გაკეთებული, ცოტა ძველი საბჭოთა მულტფილმები რო იყო ხოლმე რაღაცა ყვავზე იყო რა, რომელიც დადიოდა და ეს როგორც იყო გაკეთებული, ცოტა ეს იოჟი პტუმანი რო ქონდათ, მაგის სტილში იყო თითქოს და რაღაცა წიგნის ყდის ილუსტრაციებივით კადრები იყო რაღაცნაირი და არ მიეჭირო ხელოვნური ინტელექტი იყო და მე ვსაუბრობდით იმაზე, რომ შეუძლია თუ არა ხელოვნურ ინტელექტს შექმნას ისეთი გენიალური ნაშრომები იქნება თუ ეს წიგნები თუ მხატვრული ფილმები. მითხრა რომ კი შეუძლია თავისუფლად რაც ადამიანს შეუძლია, იგივე შეუძლია მას. მოდი მე ესეთ რამეს გითხოთ, რა არის ისეთი, რაც ან არ უნდა ჩაანაცვლოს ხელოვნურმა ინტელექტმა, ან თუ არის ისეთი რამე, რასაც უბრალოდ ვერ ჩაანაცვლებს რაღაცეებს, რა ვიცი, თუნდაც ადამიანის რაღაც. ძალიან საინტერესო კითხვაა ეს. თქვენ ამბობთ ანიმაციებს და ფილმებზე. ჯერ ერთი ესეთი განსაკუთრებული გენიალური ნაწარმოებები ძალიან ცოტა გვაქვს ისედაც, ხო? ძალიან ბევრი გვაქვს საშუალო დონის ნაწარმოებები, გინდა ანიმაციებში, გინდა
ამას მარტივად გააკეთებს. ანუ ჩვენ ამას მიჩვეული ვართ, ჩვენ არ გვექნება პროტესტი, ხო, ჩვენ ამას არ ჩავთვლით. ანუ კარგი ანიმაცია კი არა, აი შორტ დრამაზე რო ვლაპარაკობთ, რომელიც ძალიან ბრტყელი სიუჟეტია, ამაზეც არ აქვთ ხო ადამიანებს პროტესტი. და ჩვენ ამაზე არ გვექნება პროტესტი, იმიტომ რომ მივეჩვიეთ ამ მას წარმოებას და მაგრამ რაღაცა შეიძლება 10-15 წლის შემდეგ მივხვდეთ, რომ წინ არ წავიდა ეს სფერო. იმიტომ ვერ წავიდა წინ, რომ აი ზუსტად ის ვიღაცა არ იყო, ვინც ამ კონფლიქტს ქმნიდა და იქიდან გამოდიოდა. თან იმდენი ინფორმაცია უკვე დაგროვილი, რომ სავარაუდოდ დიდი ხანი დაგვჭირდება, შეიძლება მე ისტორიკოსები მიხვდნენ ამას, იმიტომ რომ აი ეს შეფასება ჩვენც ობიექტური შეფასებები არ აქვს, ხო? აი სახვითი ხელოვნება რო აიღოთ. კანდაკებები თუ რა ვიცი ნახატები რო აიღოთ, იქ საერთოდ რა ხდება? საერთოდ დაიკარგა ყველანაირი ობიექტური შეფასება, ხო? რაღაც რამდენიმე ექსპერტია დამოკიდებულია, რაღაცა უბრალოდ ვიცით, რომ ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ძვირი ღირს. ხო. და იმიტომ რომ ვიღაც ექსპერტმა თქვა, იმიტომ მე არ მაქვს უნარი მაგალითად შევაფასო, რომ არის თუ არა ეს რამდენად მნიშვნელოვანია, ეგ უნარი მე მგონი სადღაც 40-იანი წლების ხელოვნებაზე დამიმთავრდა, ანუ მე უკვე აქეთ ვეღარ ვხვდები. და ეს ახლა ამიტომ ამასაც ახაც რთულია შეფასება. იგივე ლიტერატურაზე რომ ვთქვათ, რამდენი კამათია ხო, ვთქვათ, ღირებულია ნაწარმოები თუ არ არის ღირებული. ამიტომ შესაბამისად ძალიან რთულია ამის შეფასება. აუღოთ რა, აი მაგალითისთვის ხო, ავიღოთ რა ვიცი, ვაჟა-ფშაველა რა. ანუ ესე უყურებდი, შეიძლება ამას მომავალში გადავხედოთ კიდე ადამიანებმა, მაგრამ უმეტესობა აღვიქოთ ესე ხო, მაინც რომ ესე იგი მან იგრძნო რაღაცა ვთქვათ, ანტენები აქვს, სამყაროსთან კავშირი აქვს და მისი ამ დაკვირვების შედეგად, მისი ამ ემოციების შედეგად, რო თქვათ, თუ ასე ტურფა იყავი, რა ვერ გამჩნევდიაო, იმად რომ სიყვარულისთვის კარი არ გამიღიაო, ხო, რო ამბობს, ეს ჩვენთვის რამდენადაც შეიძლება მარტივად ჩანდეს, გენიალურია, ხო? და ხელოვნური ინტელექტს, რომელსაც არ შეუძლია რომ გამოცადოს ის, რაც შეიძლება მთაში სველი მიწას რო ხელს მოკიდებ და გვირილას დაიჭერ, იქიდან წამოსული იმპულსები შემდეგ გადმოიტანო, ეს ხელოვნური ინტელექტს არ შეუძლია, მაგრამ ჩემი მეგობარი მაგას მეუბნება, ადამიანს ხო შეუძლია და თუ შეიყვან იმ ინფორმაციას, ის თქვათ მოახდენს მას იმიტაცია არ უხმარია, მაგრამ ხო, დადებს იგივე შედეგსო და შეიძლება ეს რაღაცა ადამიანებს, რაღაც ჩვენი ეგო გვაქვს და არ გვინდა ამას შეველიოთ, რომ ეს ჩვენ უნიკალურობას საფრთხეს უქმნის შეიძლება, ამიტომ, მაგრამ აი ამაზე რას ფიქრობთ? აი ეს არ ვიცით, ხო, იმიტომ რომ ჩვენ ხო კი მგონია, რომ როგორც ავაგეთ ეს ნეირონული მოდელები, რომ თითქოს მიმიკრიას აკეთებს ადამიანის აზროვნების, მაგრამ ადამიანი არის ძალიან რთული სტრუქტურა. ხო, სულ ახლახან აღმოაჩინეს, მე მგონი ის რაღაცა 5 თუ 10 წლის წინ აღმოაჩინეს, რომ მიკრობიომი, ანუ ის რაც შენს კუჭ-ნაწლავში ცხოვრობს, ბაქტერიების ისა, რა ქვია, სამეფო, ასე ვთქვათ, რაც ცხოვრობს, განსაზღვრავს რა განწყობაზე ხარ, ანუ როგორ მდგომარეობაში გაქვს შენი მიკრობიომი, ეს შეიძლება ამან შეიძლება სხვადასხვა სიმპტომები გამოიწვიოს, შეიძლება ADHD-სთან იყოს კავშირში, შეიძლება დეპრესიასთან იყოს კავშირში, წარმოიდგინეთ, ანუ რასაც ჭამ იმის მიხედვით და ჩვენ არ ვიცით სინამდვილეში ადამიანი როგორ აზროვნებს. ამას ახლა ნეირომეცნიერება იკვლევს და ბევრი ფაქტორია ძალიან, ხო? და ამას იკვლევს ნეირომეცნიერება. სანამ ჩვენ ვერ მივხვდებით როგორ აზროვნებს, ანამდე ამ კითხვას პასუხს ვერ გავცემთ. თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში თუნდაც ჩვენ ჩავთვალოთ, რომ მას არ შეუძლია ვაჟა იყოს და მეც მგონია, რომ არ შეუძლია ვაჟა იყოს. შეუძლია რომ მიმიკრია გააკეთოს და ეხლა ბევრი სკავს, ეხაც ვერ ხვდებით, ხო? აი მაგალითად არ ვიცი პოეტებში ვთქვათ, აი გალაქტიონის დონე იყო, სხვა თუ არ იყო თუ გალაქტიონი ერთადერთი იყო, მაგრამ აი კარგი პოეტის იმიტაცია შეუძლია რომ გააკეთოს. ნუ ეხლა ჯერჯერობით ნაკლებად ხო. კოპია როგორც ამბობენ ხოლმე, ასლი ბოდიში. ანუ ესე იგი ხო, უცნაური რამეა ძალიან, იმიტომ რომ აი მაგალითისთვის მე არ ვიცი, როდესმე თქვენ როგორ ფიქრობთ, შეიძლება რომ პრაქტიკაში უფრო და უფრო მეტ ქვეყანაში შემოვიდეს ხელოვნური ინტელექტი, როგორც ქვეყნის ლიდერი, აი მაგალითად ნეპალში რაღაცა ჯენზი რევოლუციის შემდეგ, იქ აი ხარ ვიცი არის თუ არა ისევ, მაგრამ ხელოვნური ინტელექტი იყო, ვინც ქვეყნის ბეჭდს მართავდა, ასე ვთქვათ. ერთი პერიოდი. ეხლა როგორ არის, არ ვიცი, დროებითი იყო შეიძლება, მაგრამ რაღაცა 2-3 თვე ვიცი, რომ ხელოვნური ინტელექტი თქვენს, რომ ეს უნდა იყოს ადამიანს არ ვენდობითო და ეგ საკმაოდ არის შესაძლებელი მომავალში, რომ ამა თუ იმ ქვეყნის ლიდერად მოგვევლინოს, ვთქვათ, ხელოვნური ინტელექტი? კი, შეიძლება წარმოვიდგენია საზოგადოება, რომ მას შეიძლება ეს გადაწყვეტოს, იმიტომ რომ ჩათვალოს, რომ კორუფციისგან თავისუფალია, მაგრამ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ როდესაც სისტემის ოპტიმიზაციას აკეთებ,
შეიძლება ამ სისტემამ ჩათვალოს, რომ საერთოდ ჩვენ ხარ ზედმეტი, ან შეიძლება ჩათვალოს, ხო, ანუ რა არის მიზანი რა არის ამაზე, ხო, ამ სისტემის და ჩვენ ძალიან ბევრი მიზანი გვაქვს კაცობრიობას. ოღონდ ამ მიზნებზე შეთანხმებულები არა ვართ. თუნდაც აი კაცობრიობას თავი დავანებოთ, ერი რო ავიღოთ, ხო? ერის განვითარებას ბევრი მიზანი აქვს, მაგრამ ამაში ერიც კი არა ვართ შეთანხმებული, რა უფრო მნიშვნელოვანია და ზუსტად აი ეს რენდომულობა იმას როცა არ ახასიათებს, რას ჩათვლის ის ოპტიმალურად, ხომ არ დაუბრუნდება მაგალითად სპარტას ცხოვრებას, როცა ვთქვათ, ავადმყოფ ბავშვებს ყრიდნენ, იმიტომ რომ ჯანსაღი ყოფილიყო საზოგადოება და კვეთდნენ საზოგადოებიდან ავადმყოფობას. ჩვენ ახლა სულ სხვანაირი საზოგადოება შევქმნით საბედნიეროდ, სადაც თითოეული ადამიანის სიცოცხლეს აქვს ღირებულება, მაგრამ როგორ გადაწყვეს ამას სისტემა, რომელიც ოპტიმიზაციას ცდილობს, ეს სრულიად გაურკვეველია და ამიტომ ისევ და ისევ ამის მომხრე არ ვარ. და არის რამე ისეთი, რაშიც ვერ ენდობით, თქვათ, ხელოვნურ ინტელექტს, რომ აი, მოდი ამაში ხელოვნური ინტელექტი არ მჭირდება, იმიტომ რომ აი რამე არის ისეთი, რაშიც ფიქრობთ, რომ ყველაზე სუსტია და მოიკოჭლებს ამ ეტაპზე. აი რა არის წინწამოსაწევი ხელოვნურ ინტელექტში? არის რამე ეგეთი, რაც სალსახათესია? ну, რა ვიცი ხა, შეჯერებით გამოგონებებში, საინჟინრო დიზაინში, არა, უკვე წინ მიდის, მაგრამ საკმაოდ უჭირს მაინც ჯერჯერობით, ანუ სამეცნიერო კვლევებში როგორც დამხმარე გამოიყენება და არა როგორც გადამწყვეტი და დასკვნების გამკეთებელი და ხო, რასაც არ ვენდობი, არა, მე ზოგადად არ ვენდობი სისტემას, ანუ ის რაც რაღაცას რომ მეუბნება, ყოველთვის ვამოწმებ და ყოველთვის ვთხოვ რომ ლინკებით მომაწოდოს და ეს ლინკები ეს ბმულები გადაამოწმოს და მე მაინც ვუყურებ ამ ბმულებს, ანუ სრულად არაფერში არ ვენდობი, იმიტომ რომ მას აქვს ჰალუცინაციები, რა თქმა უნდა, მას მთელი მსოფლიოს ცოდნა არ აქვს, ანუ არ აქვს იმ ხალხების ცოდნა, რომელსაც არ გააციფრულეს თავისი რესურსები, მაგალითად ჩიქორთულად ლაპარაკობს, ხო? არ ლაპარაკობს ქართულად. ეს არ არის ქართული ტექსტი. ბუნებრივი, რასაც ის გვაძლევს ხოლმე ხშირად და განსაკუთრებით თუ მაღალი ხარისხის ტექსტი გჭირდებათ, ხშირად უშვებს შეცდომებს, ხო? და რა თქმა უნდა, რომ ჩავეძიოთ მაგალითად ახლა რომ ვკითხოთ საქართველოს ისტორია, საიდან მოაქვს ეს ინფორმაცია? იქიდან მოაქვს, რაც ინტერნეტში ღიად დევს და ჩვენ არ ვიზრუნეთ იმაზე, რომ ციფრული რესურსები, როგორც ის, რა ვიცი, New York Times-ი რო გაციფრულებულია მთელი იმის საუკუნის, ჩვენ ეს რაღაცებზე ნაკლებად ვიზრუნეთ და შესაბამისად მას არ აქვს ეს ცოდნა და როცა მას ცოდნა არ აქვს, აუცილებლად რაღაცას იგონებს, ანუ ჰალუცინაციები აქვს და შესაბამისად რა თქმა უნდა ვერ ვენდობი. ანუ ყოველთვის ვამოწმებ ნებისმიერ შემთხვევაში. რაიმე სტატისტიკა არსებობს, თქვათ, რამდენად ჩართულები არიან, თქვათ, ამერიკაში ახალგაზრდობის და ჩვენთან თუ არის კიდე ეს დათვლილი, თქვათ, რა რაოდენობით არიან ჩართულები ხელოვნურ ინტელექტთან ესეთ ხშირ კონტაქტში არა ხო? სტატისტიკა არ მგონია მე ყოველთვის არ შემხედრია და ამ ქართულ ახალგაზრდებს ძალიან იშვიათად იკვლევენ. სოციალისტი გუშინ საქართველოს უნივერსიტეტში დავესწარი ამ ხრივ ძალიან კარგ კვლევას, იმიტომ რომ იქ არის ერთი ცენტრი, რომელიც ამას იკვლევს, მაგრამ ზოგადად ძალიან მწირია ეს კვლევები ახალგაზრდებთან დაკავშირებით, მაგრამ მე შემიძლია, იმიტომ რომ მე საქართველოში ბევრ ახალგაზრდასთან მუშაობ, პროექტები მაქვს ისეთი, მაგალითად ახლა Technovation Girls-ში გვყავს დაახლოებით 400-მდე გოგო არის დარეგისტრირებული და ტექნოლოგიურ პროექტებზე მუშაობენ და აი ამით და კიდე სკოლებში დავდივარ ხოლმე ვიზიტებზე და ამით შემიძლია ვთქვა, რომ ტექნოლოგიური განათლება იქ უფრო მაღალია, ამ ხელოვნური ინტელექტის გამოყენებაც ბევრად უფრო მაღალია, იმიტომ რომ სკოლაში სხვადასხვა რაღაცეებისთვის იყენებენ, აუცილებლად ეთიკურად ჭირდება ამას გამოყენება და როცა ვთქვათ მასწავლებელი იძლევა დავალებას, რომ არ შეიძლება იყოს გამოყენებული, მაშინ არ შეიძლება იყოს გამოყენებული. რა თქმა უნდა, ამის დადგენა რთულია. განსაკუთრებით თუ ჭკვიანია ბავშვი, მაგრამ ამაშიც ჩანს ხო მისი უნარები და აქ გაცილებით დაბალია. ოღონდ აქაც ძალიან დიდი ისა გვაქვს discrepancy, ანუ შეუსაბამობები გვაქვს აქაც ჯგუფებს შორის, მაგალითად, კერძო სკოლის ბავშვებს გაცილებით მეტ რესურსებზე და კარგი კერძო სკოლების ბავშვებს თბილისში გაცილებით მეტ რესურსებზე მიუწვდებათ ხელი, საჯარო სკოლებს ნაკლებზე მიუწვდებათ, იქ მშობლის როლი იზრდება, რეგიონებში მძიმე მდგომარეობა გვაქვს, განსაკუთრებით ზოგიერთ სოფელში ინტერნეტი, აი იმდენად ცუდი ინტერნეტია, რომ აი რო გვინდა ბავშვებს დავეხმაროთ განვითარებაში, ვერ ვეხმარებით. აი ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩართეს ქონდა, ჩართემ აღმოაჩინა, იცდავთ ეს ორგანიზაცია, რომელიც ეხმარება ბავშვებს აი კომპიუტერებით, სოციალურად დაუცველ ბავშვებს ეხმარება.
კომპიუტერებით და ინტერნეტით, რომ მათ თანამედროვე ცოდნაზე ჰქონდეთ წვდომა და ერთ-ერთ სოფელში აღმოაჩინა ბიჭი, რომელსაც უნდა რომ მათემატიკის მასწავლებელი გახდეს. და ძალიან მინდოდა რომ დავხმარებოდ ჩემი ქმარიც მათემატიკოსია და უნდოდა რომ ესე კვირაში ერთხელ შევხვდები და რაღაცებს ვასწავლი და დაველაპარაკებიო და ვერ ვაკეთებთ ამას, იმიტომ რომ ინტერნეტი არ არის ამ სოფელში, სკოლასაც ცუდი ინტერნეტი აქვს და ეს ტელეფონის ინტერნეტიც არ არის საკმარის და ცუდად იჭერს და ესეთ მდგომარეობაში ვართ რომ წარმოიდგინოთ. და ეს ხო არ არის უბრალოდ 1 და 2 წლის ამბავი და აი გამოსწორდება 2 წელიწადში. ადამიანი როცა ვითარდება ეგ არის ხო ან 18 წლამდე შენ ადამიანს რას მიაწვდი, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ დროს ვითარდება მისი გონება, მისი უნარები, მისი დამოკიდებულება ცხოვრების მიმართ. აი ახლა მე-13 წლაში რო არიან ბავშვები, ხო იმის გამო რომ სკოლები დანგრეულია და ეს არის ხო ვერ აკეთებენ წლობით ამ სკოლებს. აი მე-13 წლაში რომ მიდიხარ შენ რა ვიცი 4 წელი, 5 წელი ამასობაში სკოლას ამთავრებ, ხო არც სკოლის მიმართ გაქვს პატივისცემა, იმიტომ რომ ვერ შეგიქმნეს გარემო. არც იმ მასწავლებლის მიმართ გაქვს, იმიტომ რომ ის არის ამ სკოლის, ამ ინსტიტუციის წარმომადგენელი ის არის შენთვის. და ქაოსში ხარ, აი ვერ გიმუშავდება სწორი სწავლის ჩვევები, იმიტომ რომ სულ აი ამ ქაოსში ხარ, რომელიც სხვანაირად უნდა იყოს დალაგებული. გიჭირს წრეებზე სიარული, იმიტომ რომ ეს წრეები მორგებულია იმაზე, ვინც 4 საათზე ამთავრებს, 3 საათზე ამთავრებს სწავლას. ეს ყველაფერი ხო შენი სტუდენტობის წლებზეც იქონიებს აუცილებლად გავლენას და აი ამასობაში აი ამ პატარ-პატარა ნაკლოვანებებით, რომელთა გამოსწორება არ არის რთული. კარგავთ მთელ თაობებს, ანუ მთელ თაობებს ვაკლებთ, რაღაცა ესე უკან ხევთ და ჩვენი პოტენციალი ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს მართლა, აი ამ პოტენციალს რაღაცნაირად ვახშობთ. რატო როგორი სამწუხაროა, იმიტომ რომ რა ვიცი, ძალიან ბევრი მეცნიერი, ექიმები, მთელ სოფლიოში გაფანტულები, ქართველები, ინჟინერები, სხვათა შორის ბევრი ძალიან ნიჭიერი ადამიანია და სულ განვიცდი ხოლმე რას ვამბობ ხოლმე, რომ როდესაც ქონია საუბარი, რომ საქართველოს დაეხმარონ, რომ ჩვენ გვჭირდება მეგობრები და რა შეუულიათ გაგვიკეთონ ჩვენ და თუ მოვწყდებით, ეგ ყველაფერი ეგრეა. მაგრამ აი ერთხელ ამერიკის ელჩთან რაღაც პატარა შეხვედრა გქონდა და იქაც იგივე თქვი რა, სათაგრძელოები მიდიოდა. იქ თქვი რომ ანუ რამდენადაც ჩვენ გვჭირდება ეს, რა თქმა უნდა, ქართველებს, ხო? ვითომეტეს ესეთ რთულ გეოპოლიტიკურ ადგილას ცხოვრობთ და ყველა მოკლედ სტერეოშიც და 3-4 რაღაცა გარკვეული ქვეყნები, რომელსაც ესაზღვრები ძალიან რთული რეგიონია მოკლედ რა და რაღაცნაირად ვფიქრობ სულ რომ კი, რა თქმა უნდა, ჩვენს გვჭირდება, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია რომ კაცობრიობის როგორც აქამდე გაგვიკეთებია, იგივე ჰამლეტ გონაშვილი ახლა რო კოსმოსია გაშვებული და რა ვიცი, რამდენი მეცნიერი გინდა თუ რამდენი მწერალი გინდა, ჩვენ შეგვიძლია რომ ტექნოლოგიებში ჩვენი სიტყვა თქვა, ჩვენ შევიტანოთ იმ რაღაცა დიდ საქმეში, რაღაცა ჩვენი წვლილი და ყველაზე მეტად განვიცდი იმას, რომ აი ამ ყველაფერს ვართ აბსოლუტურად მოწყვეტილები და ხშირად სხვათა შორის აი შეცდომაში შედიან ხოლმე ხანდახან ახალგაზრდებიც კი რომ ისინი ფიქრობენ რომ ახლა მე შემიძლია YouTube-ზე შევიდე, ანუ საბჭოთა კავშირის დროს ხო ეგ არ იყო. მაგრამ შემიძლია შევიდე YouTube-ზე, სხვადასხვა სოციალურ ქსელებში, აი ლაივში უყურო ტეხასში ბარბეკიუს ვიღაცა როგორ წვავს, ეს აჩენს გაცდას იმისი რომ მე მთლად მოწყვეტილი არა ვარ სამყაროზე. რაც ასია გარკვეულწილად, იმიტომ რომ შენ შეგიძლია რომ ლაივში ნახოს რაღაც ამერიკის რა ხდება, მაგრამ აი ახლა სხვა გამოწვევა გვაქვს უკვე რომ ამ ინფორმაციასთან წვდომა რო შეიძლება ისეთი დიდი საინფორმაციო ქაოსში აღმოჩნდე, რომელი უფრო უარესია ვერ გაიგებ რა, ნაკლები ინფორმაცია, თუ ამ შემთხვევაში შეიძლება ჭარბი ინფორმაცია, იმიტომ რომ სრული ქაოსია და აქ უკვე ალბათ აღზაზეც არის და რა თქმა უნდა სასწაულია როგორ გამოიყენოთ. როგორც უნარი, რომ აი ამ ინფორმაციაში, რომელიც იმიტომ რომ მანამდე მთავარი უნარი, რას ვასწავლეთ სულ კაცობრიობა, როგორ მოიპოვო ინფორმაცია. ანუ რაც ვარსებობთ, სულ ესე იყო, სანამ ეს ინტერნეტი არ გაჩნდა, ხო? იმიტომ რომ სულ ესე როგორ მოიპოვო ინფორმაცია. ანუ არ ვიცი როგორ მოიპოვო, ეს რა ქვია, როგორ გაიგო, რომელი ბალახი არის მომწამლავი, ან რომელი კენკრა, ხო, აი იქიდან დაწყებული აი ამ ინტერნეტამდე. ახლა პირიქით არის, ახლა ინფორმაცია გესხმევა ძალიან ბევრი თავს. და შენი ამოცანა როგორ გაიგნო ამაში გზა. ანუ ახლა ეს უნდა ვასწავლოთ როგორ გაიგნო. და თქვენ ლაპარაკობდით რომ აი ინფორმაციაზე არის წვდომა, მაგრამ გამოცდილებაზე არ არის იგივე წვდომა. და ეს რესურსი მართლა ძალიან დიდი გვაქვს. აი სილიკონის ველზე მე მგონი ერთი 150 ინჟინერი ან software developer-ია, რომლებიც Apple-ში, Nvidia-ში, Cisco-ში, რავი, Amazon-ში, Meta-ში მუშაობენ. და როცა ამბობენ რომ აი ეს ხალხი დაგვეხმაროს, ქვეყანა არ იყენებს ამ რესურსს, ქვეყანა არ უქმნის, აი
როიმეტრებელი რო გყავს მეცნიერების აკადემიის პრეზიდენტი, ვინ უნდა ჩამოვიდეს აქ და ვინ უნდა გააკეთოს რაიმე, თორე ეხლა მაგალითად ერთ-ერთმა ჩემმა მეგობარმა, ფიზიკოსმა მოახერხა, რომ ერთ-ერთი დიდი კომპანიის principal engineer-ი არის, ანუ ეს უკვე ძალიან მაღალი დონე არის ინჟინრობის და მან მოახერხა, რომ როგორც აი შუამავალი კომპანიის გავლით შექმნა კვლევითი ჯგუფი, სადაც 25 ახალგაზრდა მუშაობს უახლეს საინჟინრო პრობლემებზე, ესე დისტანციურად მასთან. თვითონ ის ცხოვრობს კალიფორნიაში და აქედან მუშაობს ეს ჯგუფი. ამაზე მეტი რა შეიძლება გაუკეთო, რომ ეს 25 ახალგაზრდა იმაში ბანკში და იმაში კი არ წავიდა და მარტივ პროგრამებს კი არ წერს, ძალიან მაღალი დონის სამეცნიერო კვლევაზე მუშაობს, რომელიც მას ძალიან გაზრდის პროფესიულად. და აი რა მე პირადად მეც შემიძლია ხა იქ ვიყო და საერთოდ აქ მარტო დასასვენებლად ჩამოვიდე ხოლმე, მაგრამ 2017 წლიდან რო ვნახე მისურიში როგორ იყო ხალხი ჩართული მოხალისეობრივად საგანმანათლებლო პროგრამების განვითარებაში, იმის მერე სულ ის აი რო გავჩერდე უბრალოდ სინდისის კენჭი და მეწყება ამაზე და ამიტომ ჩამოვდივარ და ამიტომ ხა ძალიან კარგია რომ საქართველოს უნივერსიტეტს შევუერთდი შარშან, იმიტომ რომ უკვე საქართველოს უნივერსიტეტის ბაზაზე ვაკეთებ ამ რაღაცებს და უფრო მეტად მეადვილება, იმიტომ რომ ძალიან გახსნილი უნივერსიტეტია და ესე შემიძლია ამაზე მუშაობა, ამ მოსწავლეებთან მუშაობა, აი ამ გოგოებთან, რომელიც 400 გოგო და მე 100 წავიყვან ბანაკში, ზაფხულში, რაღაცა ოლიმპიადების ჩატარება, ეს არის ხო, რაც იქ ვნახეთ, ეხლა მე შეიძლება აქ მე რო არ წავსულიყავი, შეიძლება აქ საერთოდ არასდროს არ დამეწყო ეს რაღაცები, იმიტომ რომ ეს არ არის კულტურულად ჩვენი ამბავი. მაგრამ აი ეს წასვლა და დაკავშირება, ეს ქვეყანა თუ მოკლედ შექმნის ინფრასტრუქტურას ძალიან კარგად შეუძლია ამ ადამიანების გამოყენება იმისთვის, რომ აქ ეს ახალგაზრდები უკეთესად განათლდნენ და გაიზარდნენ. გუშინ ვიძახდი, რომ მე რომ მუსიკოსი ვიყო მეთქი და რაიმე ალბომს უშვებდი, ხო? აი გავაკეთებდი ახალგაზრდას, რომელსაც ესე ფრთები აქვს და აქედან და იქიდან ვიღაცა სმოკინგიანი ვიძიები აჭრიან ამ ფრთას რა, იმიტომ რომ მე იმდენი მინახავს იმხელა პოტენციალი ჩემთვის არის ტრაგედია. აი რომ ვუყურებ ადამიანს, რომელსაც აი მანამდე რო განსაკუთრებით თინეიჯერობაში რო ის გამოხედვა აქვს არაჩვეულებრივ გამოფენაში რო მე ამისგან გავაკეთებ და როგორ ნელ-ნელა ხდება დემოტივაცია, როგორ ხდება რომ აი ირგვლივ გესმის მუდმივად ნეგატივი, ყველა არის რაღაც პესიმისტურად განწყობილი, თითქოს აზრი არ არის. ერთის მხრივ თან თითქოს შეგილია ქვეყანა დასვლა, მაგრამ მეორეს მხრივ არ შეგილია. თუ მიდიხარ კიდე ცალკე 1000 შეზღუდვებია საგიჟეთია, უკვე ისედაც პრობლემებია, იმიტომ რომ დასავლეთთან რო ჩვენ ესე გაგვირთულდა ურთიერთობები, სტუდენტები კი არა, ნებისმიერი ადამიანი ამას გზნობს საკუთარ თავზე, იმიტომ რომ აქამდე თუ მიჩნეულები ვიყავით როგორც რაღაცა პარტნიორ ქვეყანად, ეს უკვე აღარ არის, უამრავი დეპორტები არის და ბევრი სტუდენტი ნერვიულობს, გინდა ამერიკაში იყოს, გინდა ევროპაში იყოს, მაინც ცალკე კიდე აქ შემოტანილი ეს მე-12 კლასი და მთელი ამბავი და რაც მე-12 კლასი ხდება, ეგ ამბები და შესაბამისად ძალიან რთულია რა, მაგრამ მე მაინც აი ჩვენ ახლა ნელა ბოლოსკენ გავდივართ და ამ კითხვას მერესთვის შემოვინახავ, მანამდე კიდე ერთი კითხვა მაქვს, იმიტომ რომ ჩემს საინტერესო იქნებოდა ჩვენთან ახალგაზრდებს, რომ თქვენი რჩევები მოესმინათ, თქვა რა როგორ შეიძლება ახლა თქვა თუ სტუდენტი ხარ, ახალგაზრდა ხარ, საქართველოში ცხოვრობ, რა იქნებოდა რა რჩევებს მისცემთ ესეთ ადამიანებს. ბოლოს უბრალოდ ერთი კიდე რასაც კითხავთ იქამდე. არის თქვენ თქვით რომ დავასკვენით რომ მნიშვნელოვანია ვინ არის საჭესთან, როცა ხელოვნურ ინტელექტზე ვარ გვაქვს საუბარი. ეხლა ისეთი ქვეყნები ჩინეთიც მაგალითად ძალიან აქტიურად არის ხო, ეხლა ჩართული ხელოვნური ინტელექტის სულ უფრო და უფრო გაუმჯობესებაში. და რაღაცა წტომა ყველა ქვეყანას აქვს. რამდენად საშიშროებაა, რომ თუ თქვათ არასწორი მძღოლი აღმოჩნდა, რომელსაც შეიძლება ცოტა სხვა მიზნები ამოძრავებდეს, ვიდრე თქვათ კაცობრიობას, კეთილდღეობას გულისხმობ, აი მაგალითად რომელიმე დიქტატორმა ჩაიგდო ხელოვნური ინტელექტი და ნუ არა აქვს რა ეს მუხრუჭი ასე თქვათ. აი როგორ შეიძლება მომავალში ეს არ იქცეს ვიღაცის ხელში ძალიან ცუდი არაღად, ამის კონტროლი არ არსებობს, ხო? ჩაიგდო რა ისედაც უკვე ყველას მიუწვდება ხელი ფაქტობრივად ყველაფერს. ეხლა შეიძლება არა, მაგრამ მომავალში კიდევ უფრო განვითარდება ხელოვნური ინტელექტი. ახლა საკმაოდ საშიშად შეუძლია რომ გამოიყენოს. ხო და როგორ შეიძლება რომ ამის პრევენცია მოახდინოს? ჩინეთში პრევენცია, ამისი პრევენცია არის რომ საზოგადოება უნდა იყოს უფრო განათლებული ვიდრე საზოგადოება უნდა იყოს უფრო ძლიერი და საზოგადოება უნდა ისწავლოს გაერთიანება. ჩემი აზრით, სულ იქნება განსაკუთრებით შემდეგი 20 წლის განმავლობაში, სულ იქნება, იმიტომ რომ ხედავთ, რომ აი ამ რაღაცა რომ მივაღწიეთ თითქოს რაღაც დემოკრატიულ შეთანხმებებს და დემოკრატიული წყობების აღიარებას, ძალიან შეერყა ბოლო პანდემიის მერე განსაკუთრებით, ხო, ძალიან შეერყა ეს საფუძველი და ჩემი აზრით ეს დიქტატურობის მცდელობები სულ იქნება არა მარტო
უკვე კლასიკური დიქტატურის ქვეყნებში არამედ ევროპულ ქვეყნებშიც, დასავლეთშიც და აქ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საზოგადოების კონსოლიდაციაც და ცოდნაც. მხოლოდ ამით შეიძლება, ანუ შენ თუ დეცენტრალიზება გაქვს ცოდნის და ინფორმაციის, მხოლოდ ამით შეიძლება დაუპირისპირდე. და ჩინეთის შემთხვევაში ახლა მთავარია იყენებს ხო გადასარევად იყენებს ამ ხელოვნურ ინტელექტს უკვე რამდენიმე წელია, იმიტომ რომ მათ მთელ ამ მონაცემებზე რომ მიუწვდებოდათ ხელი სანამ დასავლეთში რაღაც მონაცემებზე კონტროლი იყო და იგივე მაგალითად სამედიცინო მონაცემი ერთი კლინიკისგან რო აიღო 9 წელი უნდა რაღაცა იწვალო და ბიუროკრატიები დაიარო აქ სრულიად ღია იყო ვისაც სახელმწიფო გადაწყვეტდა რომ მიეცა ამიტომ გაცილებით უფრო სწრაფად განვითარდა სახის ამოცნოებთან სულ აკონტროლებს ანუ მუზეუმში რო შედის პასპორტს აჩვენებს სახეს აჩვენებს ანუ აგროვებდნენ ამ მონაცემებს ახლა აღარ სჭირდება უკვე პასპორტის ჩვენება და გადასარევად იყენებს ისე რომ უბრალოდ ხმას ვერ ამოიღებს ვერავინ პოლიტიკურ პროცესებზე. იმავე დროს ახლა ეს ხალხი უკვე ბედნიერია, იმიტომ რომ არა ნუ მიეჩვია რომ იქ რაღაცა მსუბუქი კორუფცია არის, მაგრამ კარგად მეტნაკლებად ცხოვრობს. და ესე შენთვის რაღაცნაირად ეს არის საშიში. და ამას რა შეიძლება? ამას შეიძლება მარტო დაუსპირისპირო ძლიერი საზოგადოება. ახალგაზრდებისთვის რჩევა ყოველთვის რთულია, იმიტომ არის რთული, რომ ზოგადად პირიქით არ უსმენენ ხოლმე, რასაც უფროსები ურჩევენ და ეს ნორმალურია და ეს პირდაპირ ბიოლოგიურად არის განპირობებული, იმიტომ რომ მათ უკეთესი გზები გაჭრან, ვიდრე ჩვენ გაგვიჭრია ამისთვის. მაგრამ აი მაინც ჩემი გამოცდილებით და ჩემ შულებს 22 და 16 წლის შულები მყავს ერთი უნივერსიტეტში, ერთი სკოლაში და აი მათ რომ ვაკვირდები, აი რას ვურჩევდი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია კრიტიკული აზროვნება, ძალიან მნიშვნელოვანია თვითგანათლების უნარი. აი რომ ვლაპარაკობთ ხოლმე ახლა მაგალითად ბევრი ადამიანი მასწავლებლები განსაკუთრებით დადიან ხოლმე აი როგორ გავაკეთო ხელოვნური ინტელექტის მაგალითად პრეზენტაცია და რაღაცა ესეთიმებზე. და ამ დროს თვითონ ხელოვნური ინტელექტი შეიძლება რომ ასწავლებინო რა ფუნქციები აქვს მას. ან თვითონ შეგიძლია გამოიყენო. და ახლა იმდენი გაჩნდება, იმდენი სხვადასხვა პლატფორმა გაჩნდება, რომ ტრენინგების დროც აღარ იქნება, ანუ ადამიანმა უნდა ისწავლოს თვითგანათლება, ამას სჭირდება გარკვეული დისციპლინა, უნდა მიეჩვიო რომ რაღაცა საკითხზე 1 საათი მაინც დახარჯო და ისწავლო. აი ვეუბნები რომ აი იკულიე ყოველ საღამოს 1 საათი მაინც დახარჯე იმაზე, რომ მიხვდე რა ფუნქციები აქვს, რისი გაკეთება შეგიძლია, საიტის გაკეთება შეგიძლია, სხვადასხვა open source-იც არის ეს ხელოვნური ინტელექტის, აი რა შეგიძლია რომ ააწყო ამითი. ანუ თვითგანათლებაზე, თვითგანვითარებაზე ზრუნვა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მეორე განსაკუთრებით ვისაც აქ რამე ინტერესია მეცნიერების მიმართ, ყველაფერი იქეთ მიდის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ხდება მეცნიერების ცოდნა. ჩემი აზრით სულ მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ რაღაცნაირად ვერ დავაჯერეთ ხო ადამიანები, ანუ როგორ შეიძლება მნიშვნელოვანი არ იყოს შენი სხეული როგორ ფუნქციონირებს, ხო? აი სისხლი რო გადის ძარღვებში რა ხდება? ხო, ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ამ დროს არ უყვართ ხოლმე, ვთქვათ, ბიოლოგიის სწავლა, ან ფიზიკა, ხო, როგორ მუშაობს გარემო. ხო, ეს რაღაცა საოცრება, სინამდვილეში კარგად რო ასწავლიდნენ, მაგრამ ვთქვათ, არ ასწავლიან კარგად. ამას თავი დაანებონ, იმიტომ რომ ანუ არ მიაქციონ ამას ყურადღება, იმიტომ რომ ბევრი რესურსი არის ინტერნეტში, YouTube-ში, თვითონ ამ ხელოვნური ინტელექტით ბევრი რესურსია და აი სამყაროს შემეცნება, მეცნიერებით, მათემატიკური ენა ეს ხდება ძალიან ღირებული. ну ბოლო-ბოლო რა ვიცი 5 წელიწადში ეხლა უკვე გადავდივართ კვანტურ გამოთვლებზე და უნივერსიტეტშიც დავიწყეთ უკვე ამაზე ძალიან კარგად მუშაობა, კონფერენციაც გვექნება შემდეგ თვეში დიდი და ეს კვანტური გამოთვლები აგერ მოგვადგა უკვე 5 წელიწადში მოგვადგა რა არის და კვანტური გამოთვლები მთლიანად არის მათემატიკა და ფიზიკა. და ეს თუ არ იცი მე იქ გაგიჭირდება. აი ეს არის მეტი. არა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იცით რა არის აი დღეს საერთოდ ძალიან რთული არის მართლა ირგვლივ პროპაგანდა. ანუ რეალურად აქ იმაზეც არ არის, მხარეზეც არ არის, ცოტა ხანი უბრალოდ პრინციპზე მინდა თვითონ საუბარი, რომ აი ერთ-ერთი გენერალი მე მგონი რა გვარი იყო ვეჟნიაკოვი თუ არ მახსოვს 1987 წელს მიცემული ინტერვიუა ყოფილი საბჭოთა კავშირის კგბ-ის გენერალია, რომელიც ყვება ძირითადად როგორ მუშაობენ და ის ამბობს რომ ანუ 85% ჩვენი აქტივობების ეს არ არის აგრესიული რაღაცა, ეს არის იდეოლოგიური პირველ რიგში, soft power, როდესაც კი საბჭოთა კავშირთან შედარებით ამერიკაში რა თქმა უნდა უფრო მეტ ინფორმაციასთან აქვს წდომა, მაგრამ ჩვენი ამოცანაა რომ შევქმნათ ისეთი ქაოსი, საინფორმაციო, რომ იმ ადამიანს უკვე რაც გინდა რომ ჩაუდო სხვა გზებით, მაგრამ ჩაუდებ და მე სულ რომ ის რიგითი ამერიკელი ჩავიყვანო საბჭოთა კავშირში და ვანახოთო იქ გულაგებიო, მაინც ვეღარ გადაარწმუნებ იმაში, რაც უკვე შენ მოახერხე და მას ჩაუდი. ამიტომ ეპოქაში და დროში, როდესაც ჩვენთანაც Facebook-ზე აი
უკვე ერთ წინადებიანი პოსტები არის, უკვე ბევრს არავინ არ კითხობს, ერთი აბზაცი უკვე ყველას ეზარება წაიკითხოთ, თუ იქ თავიდანვე ისეთი რამე არ გიწერია, რომ მე რაღაცნაირად აყვითელი არ არის ან რაღაც ისეც არ ეხება, ამიტომ დღესდღეობით სულ ურჩევ ხოლმე მეც აი ჩემ შულსაც ხვებსაც რომ რაღაცა თემაზე როცა საუბრობ მნიშვნელოვანია რომ ამ თემის ირგვლივ ელემენტარული მაინც გაიგო რომ აი სალაპარაკო კონდეს რომ რაღაც ამ აბსურდს არ დაემსგავს რომ შენი მსჯელობა აი მეც რამდენჯერ ყოფილა რომ რაღაცა თემაზე გამიგია რაღაცა მოვლენა მოხდა და სულ ვცდილობ რომ არ დამემართოს overreaction შევდივარ ამოწმებ წყაროს რამდენად ნამდვილად ეგრეა კაი თუ ეგრეა მაშინ კიდე რა მოხდა ამ კონფლიქტში და დღესდღეობით კიდე უბედურება ის არის იმდენად ბევრი ადამიანი ამა თუ იმ კონფლიქტზე რომელიც თავისთავად ძალიან რთულია აი პირობითად რუსეთ-უკრაინის კონფლიქტზე გონზე არ არიან საერთოდ რა ხდებოდა ბოლო 2 საუკუნე ამ ორ ერს შორის საერთოდ და აი და მაინც ამაზე ისე ლაპარაკობ თითქოს უაპელაციოდ შენი აზრია ყველაზე სწორი და ღირებული რაც არის აი პრობლემა რა და ვინატრებდი და ვისურვებდი რომ მიუხედავად ასე რთული გარემოებების ახალგაზრდებმა რაც შეიძლება მეტად იყვნენ საკუთარი თავის იმედად გულისხმობ ის რომ რაღაცა სანამ რაიმეზე რამე დასკვნას გააკეთებ კომენტარს გააკეთებ და იმჟელებ პირველ რიგში კარგად გაეცნო ამ საკითხს შეძლების და გვარად ეს იქნებოდა ჩემთვის აი ძალიან მეც ამას ვცდილობ და ამიტომ იგივენაირად ურჩევ ყველა ადამიანს პრინციპში რა. ქალბატონო ძალიან საინტერესო იყო საუბარი. მე ხა ისეთი გათვითცნობიერებული არა ვარ, თორე ეგრე რო ვიყო კიდე დამატებით უამრავ სხვა რამეზე გვექნებოდა საუბარი, მაგრამ მე ვფიქრობ აუდიტორიისთვისაც მნიშვნელოვანია რომ ძირითადად გასაგებენაზე იყოს ხოლმე საუბარი და მადლობა ამისათვის. იმედია კიდე გვესტუმრებით, როცა წახვალთ და მე კიდე ჩამოხვალთ და იმედია რომ უკეთესი სიტუაცია იქნება არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, არამედ მთელ სოფლიოში. მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ. გაიხარეთ. თქვენ კი კიდევ ერთხელ გეტყვით რომ დაგვალაიქეთ, გამოგვიწერეთ, რა თქმა უნდა, subscribe-ის გჭირდება და თუ ჩვენი კონტენტი მოგწეს, რავი, გააზიარეთ ხოლმე და ტრადიციულად ისევ კომენტარებში ვინ გიდათ რომ ჩვენი სტუმარი იყოს მომავალში და რა შენიშვნები გაქვთ, ეგეც გითხარით ხოლმე. დროებით და გოცნით.